გადამზიდი კომპანიების ტარიფები კვლავ კლებადია მიზეზი სხვადასხვა პროდუქტზე მოთხოვნის შემცირების შედეგად გლობალური ვაჭრობის მოცულობის შენელებაა, რომელსაც S&P Global Market Intelligence-ის უახლესი მონაცემები აჩვენებს, ინფორმაციას CNBC ავრცელებს. კვლევითი ჯგუფის თანახმად, კონტეინერებსა და გემებზე მოთხოვნა, რომელიც პანდემიის პერიოდში ისტორიულ მაქსიმუმზე იყო, შენელებული გადაადგილების გამო ახლა შემცირებულია. რაოდენობრივად შემცირებულ ტვირთებთან ერთად მნიშვნელოვნად შემცირდა პორტების გადატვირთულობის დონე. სწორედ ესაა გადამზიდი კომპანიების ტარიფების მნიშვნელოვანი შემცირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი. სუსტი სავაჭრო მოლოდინიდან გამომდინარე 2022 წლის მომავალ კვარტალებში ჩვენ უკიდურესად მაღალ დატვირთულობას აღარ ველით, წერია S&P Global Market Intelligence-ის განცხადებაში. სატვირთო ტარიფები კონტეინერების, ნედლეულის და სხვადასხვა საქონლის გადამზიდავი გემებისთვის ბოლო სამი თვის განმავლობაში მკვეთრად დაეცა. მაჩვენებლებმა პიკს მოსალოდნელზე ადრე წლის მეორე კვარტალში მიაღწია. არადა S&P Global Market Intelligence-ის უახლესი სატვირთო ბაზრის პერსპექტივის მიხედვით, ბაზრის სეზონურობიდან გამომდინარე მშრალი ტვირთების ტარიფები პიკს წესით მესამე კვარტალში უნდა მიაღწია. კომპანიის წინასწარი პროგნოზით, ძირითადი ნედლეულის ზღვით გადატანის ფასი 20-დან 30%-ამდე დაეცემა, ხოლო მცირე დაღდგენას S&P 2024 წელს ვარაუდობს. ეს კი გლობალური რეცესიის მზარდ რისკებს კიდევ უფრო ცხადყოფს, რადგან სამომხმარებლო მოთხოვნა საცხოვრებელი ხარჯების და ზრდადი ინფლაციის ფონზე იკლებს. ეკონომისტები მთავარ ნიშნად გლობალური ვაჭრობის ზრდის სტაგნაციას მიიჩნევენ, რომელიც ასევე მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის უახლესი საქონლის ვაჭრობის ბარომეტრადაა განსაზღვრული. ეს გახლავთ საორიენტაციო ნიშანი, რომელიც რეალურ დროში საქონლის ვაჭრობის ტრაექტორიაზე ინფორმაციას მოიცავს. ბარომეტრის ანგარიშმა, რომელიც აგვისტოში გამოქვეყნდა, აჩვენა, რომ გლობალურად საქონლით ვაჭრობის მოცულობა კლებულობს. ბოლო მონაცემებით წლის პირველ კვარტალში წლიური ზრდა 3.2%-ამდე შენელდა, არადა ეს მაჩვენებელი 2021 წლის ბოლო კვარტალში 5.7% იყო. ეკონომისტები შენელებას უკრაინაში მიმდინარე კონფლიქტს და ჩინეთში პანდემიურ ლოკდაუნებს უკავშირებენ. აქამდე მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციას ჰქონდა პროგნოზები, რომ წელს გლობალური ვაჭრობა გაიზრდებოდა, თუმცა პროგნოზის ირგვლივ გაურკვევლობამ იმატა რუსეთ-უკრაინის ომის მზარდი ინფლაციური წნეხისა და მოწინავე ეკონომიკების მოსალოდნელი მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების გამო. შეშფოთებას S&P გამოეხმაურა. მიუხედავად იმისა, რომ უახლოეს თვეებში ბაზარზე გარკვეულ სეზონურ გაუმჯობესებას ველოდებით, უახლოეს პერსპექტივაში მოსალოდნელია არასტაბილურობა დაბალი განაკვეთებისკენ, მოსალოდნელზე ნელი ეკონომიკური ზრდის გამო, განაცხადა S&P Global Market Intelligence-ის წამყვანმა ანალიტიკოსმა დაჯინ ლიმ. ანალიტიკოსების პროგნოზით გლობალური მიწოდების ჯაჭვზე ზეწოლა კვლავ შემცირდება, თუმცა ისინი ისტორიულად მაღალ დონეზე რჩება. ასე რომ მსოფლიოში ეკონომიკის კლების პროცესის შეჩერება ახლა ორ ფაქტორს შეუძლია: ნებისმიერ ცვლილებას ჩინეთის ნულოვან COVID პოლიტიკაში და ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას რუსეთ-უკრაინის ომში. მთავარია, როდის დაისმება წერტილი.